ფოთში სამეგრელოს ქუჩის მოსახლეობამ 9:00 საათით ქალაქში შემოსასვლელი შესასვლელი ცენტრალური მაგისტრალი გადაკეტა. ადგილობრივი მოსახლეობა სამეგრელოს ქუჩის გავლით სატვირთო მანქანების გადაადგილებას აპროტესტებს. ადგილობრივების განცხადებით დაზიანებული გზის გამო მანქანების გადაადგილება ხმაურს იწვევს. აი ეს მანქანები რა დადიან? ბომბას არის კება, ინგრევა ქვეყანა, ოდა შახს ისაქია შეკატური წინდება. ეს არ არის წევანდელი პრობლემა, არც შარშანდელი, არც შარშან წინდელი. ეს პრობლემა დგას დაახლოებით 4 წელიწადია ქალაქში.